Հաճորս մի դա գիտխատրոն մեր որ ծիխեշն աչտոն կանց անեն գունիվրու լեջույն ամիչտա տուր աշիչիր դեպոտա դապուրետին տենց ծիխեշի կլեպանում սպավորիանտացիս ադամիանիստույս խելիս դարդմար շեից Lexicas lupta cu la fericire, am emis biografia sa. Agra argam ulic, stau doar ce îmi zădat o așcă, da, ta camerii smuc me de bascau, da, sacrii smuc me de bascau, da, sacan și educații smuc me de bascau. Zicle vado, imna el scheli arunda de art, dar va arăta el din ce se știe. Dar purete am fost sa s-ar gândi. Arunce ahlamas, am de nat, am amțin mi-o plăcea utulia, magram. Ami stavat. Ჩვენ ღმერთები არ ვართ, ჩვენ არ ვიცით რა გვენოდება, მაგალითად საქართველოს ვერაინ ვერ უწინასწარმეტყველებ და ტაპურეტის ოლის გაზრდას, ასე ვთქვათ, სამოქალაქო უფლებებისთვის ბრძოლაში. პოლიცია კი არა, აკადემიური წრეები და პოლიტიკოსები არ ვარაუდობდნენ, თვითონ არ ვარაუდობდნენ. მონაწილეებმა ამბობენ, რომ მათ ეგონათ, რომ შეშენდებთან შედარებით მდგომარეობა გაუმჯობესდა. Მდგომარეობა, როგორ გაუმჯობესდებოდა ხალხმა, ორჯერ ორი ოთხიროვანი, ის არის ის და ის როგორ ეცოდინება, რომ ჰომოსექსუალი აღმყოფი არა მაგალითად. ეს ყველაზე კარგებს დუნიათ, რომ ავატარიან და ცოდო არიან და ნორმალური ლივარი და გამთელი ამის დაჯერება უნდა არა, ეს განათლების პრობლემა არა თქო. ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს ქვეყანაში განათლების სფეროში. Samokalaku განათლების სფეროში, ადამიანის უფლებების სფეროში კატასტროფული მდგომარეობა. Რას აკეთებდა მიხეილ სააკაშვილი 9 წელიწადში? Სწორედ ამ პრობლემებს არიდებდა ახალგაზრდობას და ასწავლიდა კანონის დარღვევას. ბუჩქები და სხვა. ანუ ეს რომ ესწავლებინა, ის თაობა მაინც გაიწვია, რომელსაც ეწვია კანონს დარღვევას. Და ბოლოს და ბოლოს მივიღეთ პარადოქსული პასუხი ერთი ორი ჭყალებში ინტელექტუალისგან, ცეცხლოვანი ინტელექტუალისგან, და კონსტიტუციაზე მაღლა დგას ღმერთის რწმენა და კანონებზე მაღლა. Citra, deși ele va avea un alt camil, moralismul la fel se mahla de gaz, în rețare, în alt cam. Și mi-a dat asta, m-a dat pe las canone bismise. Nu știu dacă mi s-a dat, vor mi-a cinea, m-a zis, de aia, Rogorski, stelii, cneva, tu s-a dat apuret, s-a dat avles, a dat apuret, ce stau să da am fost. Mama a smertit, eu și venis, ca tu ni canone bismise, m-a dat pe las. Ამიტომ მე ძალიან სერიოზულად მინდა, ეს არის გამოწვევა, ეს სასარგებლოც აღმოჩნდა, თვითონ ეს მოვლენა, კი ქვეყნის იმიჯი შეილახა, მაგ დროს უცხოეთში ვიყავით და იმ ცუდას შეკითხვები წამოვიდა ბუნებრივია ნაციონალურ მოძრაობამ, არ მისცა საშუალება ვინმეს, რომ სხვა გვარად გაეაზრებინა და ადამიანის უფლებათა დამცველებს ხელისუფლება დასდებს და კლავს და სხვა. Mai să se aleagă aghmoșne, să este ჩვენ დავინახეთ და და სადაა პრობლემა. Პირველი ტექნიკური პროცესი să se aleagă ხვალ პოლიციამ მზად იქნება აღკვეთოს ასეთი რამ და ძალასაც გამოიხენებს მოძალადეების მიმართ და ეცოდინება რომ მოძალადეები შეიძლება ძალიანაც მოძალადეები აღმოჩნდნენ ეს ერთი და მეორე ფრონტავარი ნაბიჯები და გადაიდგეს და ძალიან კაფიო მესიჯები ის რა განცხადებები გააკეთა მიცინა ივანიშვილმა არის დამაჯერებელი, რომ ამ კაცს ესმის უფლებები. ახლა მთავარი არის მოქმედებები. Ანუ ჩვენ ვაპირებთ, რომ ადამიანის უფლებათა ნაწილში განათლების სფერო იყოს სერიოზული, არა ფორმალური, არამედ კაცილებით უფრო სერიოზული. Და გარდა ამისა, ჩვენ უნდა მივიყვანოთ სეკულარიზაციის საკითხები ბოლომდე, განათლება და ეკლესია ბოლომდე და სრულად უნდა გაემიჯნოს და პოლიტიკა და ეკლესია აბსოლუტურად უნდა გაემიჯნოს. თქვენ იცით, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ გააკრიტიკა საქართველოს პატრიარქიმ კი, რომლის წინადღეს უწოდება არ ჩაატაროთ მიტინგი, ფაქტობრივად კონტრმიტინგს მისცა აუდო ჯვანეშვილი, რაც აბსოლუტურად წარმოუდგენლად არასწორი იყო ჩემი აზრითაც. Ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ჩვენ გადავდგამთ კმედით ნაბიჯებს. Ის არ მოხდეს, რაც მოხდა, ეს უნდა იყოს შემობრუნების წერტილი. Ყველამ უნდა იცოდეს, რომ საქართველოს შემელას უფლება იქნება დაცული.